ჩემიდან უნდა დავიწყო ეს ყველაფერი. Კონდეთ არი პოზიცია დაფიქსირებული, რომ მიუხედავად პარტიული თანამდებობებისა, დღეს ვიდრე ვსაუბრობთ, ხო, გამარჯვების შემდეგ ისინი მაღალ პარტიულ თანამდებობას დატოვებენ და გადაერთვებიან თავიდან ბოლომდე მუნიციპალური საკითხების მოგვარებით. Ახლა შეუძლებელია მე ვიყო გამარჯვების შემდეგ ნაციონალური მოძრაობის მოქმედი თავმჯდომარე და ამავე დროს დედაქალაქის მერი. Ეს არ შეიძლება. Ანუ გადადგები თავმჯდომარე. Ხო, მოიცა აქ რაღაც ის სერიოზულ ექსკლუზივებს ხრის ახლა ნიკა. Ანუ თქვენ თუ გახდებით მერი, პარტია სწოვებთ და გახდებით თავმჯდომარეობას დატოვებთ ნაციონალური. Ის სწორია ასეთ. გუწფელები უნდა ვიყოთ. Სწორია. გუწფელები უნდა ვიყოთ ქრისელების მიმართ. Დიახაც იყო თანაც ყველაზე მსხვილი პოლიტიკური პარტიის თავმჯდომარე და ამავე დროს იყო დედაქალაქის მერი. Შეუძლებელია, რაც არ უნდა მოწადინებული ვიყო, რომ პირველ რიგში ვიყო დედაქალაქის მერი, არ არსებობს პარტიული ინტერესები, მე წამძლებს, ხომ? ანუ იგივენაირად უნდა მოიქცე ყველა სხვა პარტიულ თანამდებობის პირები, რომლებიც წარმოდგენილი იქნებიან მთავრობაში სხვა პარტიებიდან. ეს იმას დანიშნავს, რომ პარტია უნდა დავტოვოთ და პარტიები უნდა დავტოვოთ. გავიგე, მაგრამ თავმჯდომარეობა. წარმოვიდგინოთ, ესე იგი, დღის პირველ ნახევარში უნდა ჩავატარო მე პარტიაში თათბირი პირობითად და დღის მეორე ნახევარში უნდა ჩავატარო თათბირი და ეს არის სწორი და ეს არ არის ის რაც თვლის შეიძლება.